Ռուսաչի քաղաքսան Պետերբուրգში გამართა პროფესიონალური შეჯიბრი შერეულ ორთაბრძოლაში SEG Profis ორგანიზებით, რომელიც საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ორთაბრძოლების კლუბის სპორტსმენის შოთა გვასალიას გამარჯვებით დასრულდა. ქართულმა სპორტსმენმა სამრავლდიან ორთაბრძოლაში ფულათა უპირატესობით რუს გამოცდილ სპორტსმენს ოლეგ დადონოვს აჯობა, რომელიც გახდა რუსეთის არმიის პრიზიორი საბრძოლო სამბოში და მრავალ საერთაშორისო შეხვედრის გამარჯვებულიც. ქართულმა სპორტსმენმა სამი რაუნდის განმავლობაში შანსი არ დაუტოვა მეტოქეს და გამარჯვება მოიპოვა. აღსანიშნავია ის ფაქტორიც, რომ ქართველი და რუსის ორთაბრძოლა ითვლებოდა აღნიშნულ შეჯიბრზე მთავარ ცენტრალურ შეხვედრად. ამ გამარჯვების შემდეგ ქართველი მებრძოლით სხვადასხვა წამყვანი პრომოუტერული კომპანიები დაინტერესდნენ. ძალიან გამოცდილი მეტოქე იყო, მართლა ფავორიტად ითვლებოდა. თან ბრძოლა ტარდებოდა პეტერბურგში, ის პეტერბურგიდან არის ჩემი მეტოქე ოლეგ დოდონოვი. და აი ძალიან სერიოზული მომზადება გავიარე. სად ჩავედი მოსაგებად რა და კარგად წავიდა ორთაბრძოლა, საკმაოდ დაძაბული ორთაბრძოლა იყო და ქულებით მოვიგე. ვცდილობდი რომ დროზე ადრე დაამთავრებინა ბრძოლა, მაგრამ აი ძალიან ძლიერი მეტოქე იყო და ვერ მოვახერხე, მაგრამ ქულებით აშკარა უპირატესობით